პირეთში ბრუნდება. 112 მოსახლეობას EN54-ით სტანდარტიზირებულ სახანძრო საფრთხოების სისტემებს თავაზობს, რაც მათ თანამედროვე ტექნოლოგიები დამზადებული დეტექტორებით ობიექტის აღჭურვას და ობიექტზე 112 სერვისში უკვე მოქმედი სახანძრო სისტემის ჩართვას გულისხმობს. მოსახურების მიზანია მხუთავი აირის და ხანძრის კერის წარმოქმნისთანავე საფრთხის პრევენცია ფატალური შედეგის დადგომამდე. როგორც 112-ში აცხადებენ, სერვისი ეფექტურია, რადგან სისტემა მანამდე რეაგირებს, ვიდრე ადამიანი შეიგრძნობს საფრთხეს. განგაშის სიგნალი ავტომატურად შედის 112-ში და სამსახური უმოკლეს დროში აგზავნის სახანძრო სამშობლო საპატრულო და სასწრაფო დახმარების ეკიპაჟებს, რაც მაქსიმალურად ამცირებს ინციდენტის ლიკვიდაციის ხარჯს. 112-ის მიერ დაენერგა სახანძრო საფრთხოების სერვისი, რომელიც კარგი შესაძლებლობა ადამიანებისათვის მოახდინა პრევენცია ჩაერთონ ჩვენ სერვისში და მოახდინა პრევენცია როგორც ხუთავი არის ისევე სხვა სახანძრო შემთხვევების. თქვენ ნახეთ საავადმყოფოს სტატისტიკა, ზამთრის პერიოდში როგორი მატებს ეს სტატისტიკა ხუთავი ერთ დაკავშირები და რა საავადმყოფოს შედეგებთან არის დაკავშირებული. აქედან გამომდინარე ეს ადამიანებს უფრო მეტი დაზღვევა არის, რომ ზამთრის ეს პერიოდი გაატარონ. Субтитры сделал DimaTorzok.